ისტორიები ძალიან კარგად მომახსოვრდება. რაღაცები გვახსოვს, რაღაცები მახსოვს მეც, იმიტომ რომ შენ გაქვს უფრო ხშირად მოყოლილი. ხო, მე მიყვარს ისტორიების მოყოლა და მაგალითად ის მარგარეტ ტეჩერის და იმისა ბიძინას. ხო, კი ბატონო. აი ეგ. ანუ თემა შეეხებოდა, უბრალოდ ვიტყვი, რომ არა, არ გინდა. არა, უბრალოდ ვიტყვი, რომ თემა შეეხებოდა ლიბერტადორესზე. თუ ლიბერტადორესი არ იყო აზიის ჩემპიონთა ლიგა. აზიის ჩემპიონთა ლიგა და სკოლარიმ, ლუის ფელიპე სკოლარის გუნდმა მოუგო 10-0 გუნდს, რომლის მწვრთნელიც იყო ქალი. всё, всё, აღარ გინდა. აი ამით დავამთავრებ. როგორ გააგრძელებდით ამ ისტორიას? მე იმაზე მეცინება ბიჭო, ის ანუ მე მგონი არ მომიყოლია ეგ. სულ მაგაზე მეცინება. ანუ მე და ოთოს კი. სალუქვაძეს რო აი ისა აქვს რაღაცა ძალიან დამპალი ის რო იცი ხოლმე ჩაჭერები. ხო. კი, მოყოლილი. მოყოლილი, აუ ეგ არის. აი ის იყო რა ქვია, მე და ოთოს მიგვყავდა ახსაბაძეს. მოთო ახსაბაძეს სეტანტაზე არის ეხლა. აი სილკიძე ამოზდივენ რამდენი კაცია. ოთოს მოკითხვა აქედან, მე და ოთო ვძმაკაცობდით ბელგიის ჩემპიონატზე, ერთად ვიყავით ხოლმე და პრემიერ ლიგა სხვათა შორის ერთად ვიყავდა ხოლმე და ისო რა ქვია. ანდერლეხტმა გაუტანა და 360 გრადუსით შეიცვალაო ვითარებაო და ეგრევე ზარი დედას მიცავარ. აი ხო გგონია რომ ეხლა ლევან სალუქვაძე სილქის პროდიუსერია და თავის საქმე აქვს და არ უყურებს რა იმას ეხლა შენ რო ბელგიის ჩემპიონატი მიყავს ვარეგემი ანდერლეხტი რატო უნდა უყუროს? აი დამთავრებული არ ქონდა სიტყვა რომ დარეკა ეგრევე. და რა ხდება და კალატოს ეხლა მაგას უთხარი რომ 360 გრადუსით შეიცვალა ვითარება ნიშნავს რომ არაფერი არ შეცვლილა. და ანუ ეს ხო უთხარი ოთო მეთქი 180 გრადუსით უნდა გეთქვა და შეგეშალა თქო და არა უშავს მაგრამ ანუ არა მეორე დღეს ხო გინდა რომ მოყვა ეხა ის ისტორია რომ როგორ უნდა დაიწყო რა და აი და ეს ლევანი აი ხალხის იმას ელოდება რომ ბევრი ხალხი მოვიდეს და უცებ იწყებს ისტორიის მოყოლას ეს აი მაგ ისტორიას აი ამ ისტორიას ამაზე სასაცილოდ ვეღარ გააგრძელებ რა როგორც სალუქვაძემ გააგრძელა. ისაო რა ქვია ყველანი ვართ კომენტატორები და ოთოს რო კომაროვი ქონია დამთავრებული იცით? და მარტო მაგ დროს ხო მარტო მე მივხვდი რას გულისხმობდა იმიტომ რომ ანუ კომაროვი ვაფშე ანუ ძალიან დაამძიმა. ხო და მაგაზე ამიტყდა ისე და ვერავინ ვერ ხვდებოდა რა მაცინებდა შე იმიტომ რომ 360 მართლა კომაროვი დამთავრებული ვარ. ხო და კაროჩეო ლევანს აქვს ეგეთი. კი. აი ბიძოს ხო ცოტა სხვანაირი იუმორი აქვს და ლევანს ეგეთი იუმორი აქვს. ლევანს ჩასაფრებული რო არის ხოლმე და ისვრის ხოლმე ეგეთი. ეგეთი კავშირი ჩეულია დაიწყოს რადაობა. სარკასტული რა, ანუ უფრო სარკასტული. მე მზად ვიყავი ხოლმე, ხვდებოდი ხოლმე ხშირად რომ მაგას აპირებდა და უკვე მზად ვიყავი ხოლმე, ჩემს მიმართ თუ ქონდა ხოლმე ეგეთი ხუმრობები ეგრევე ვიჭერდი.